მოგესალმებით, ეს 30-ა მე მაკაცინცაძე ვარ. Დღეს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი პარლამენტის წინაშე ყოველწლიური მოხსენებით წარსდგა. პრეზიდენტმა განსაკუთრებული აქცენტი ეკონომიკაზე გააკეთა. Პოზიტიურ შეფასებებთან ერთად კრიტიკაც ისმოდა. Გადაცემის მეორე ნაწილში ამ თემაზე დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ 20-30-ის წევრები: ლევან კალანდაძე, ვახტანგ ბურკიაშვილი და მიხეილ დუნდუა. Მანამდე კი დღეს აქტუალური თემების მიმოხილვა 20-30-ის წევრებთან ერთად. Kanoni Khmauris წინააღმდეგ 23 საათიდან დილის 7 საათამდე Khmauris გამომწვევი პირი ან ობიექტი დაჯარიმდება ღამით დასაშვებ ნორმად 30 დღის განმავლობაში კი 40 დეციბელი სახელდება. Აკრძალვა წესდება ფოიერვერკთან დაკავშირებითაც. Დადგენილი ნორმების დაცვა საპატრულო პოლიცია უზრუნველყოფს. Ხვისი შეწუხება სულაც არ არის ჩვენი ნაციონალური თავისებურება, თუმცა ზოგჯერ გვავიწყდება რომ Khmauris უფლება მთავრდება სწორედ იქ, სადაც იწყება ხვისი სიმშვიდის უფლება. Სწორედ მოქალაქეთა მყუდროების დაცვის მიზნით პარლამენტში კანონპროექტი შევიდა. Რამუნდა ასწავლოს საზოგადოებრივი თანაცხოვრება თემით 20-30-ის წევრი ჟურნალისტი მარიამ სეთურიძე დაინტერესდა. მარიამ, რამდენად იყო საჭირო კანონი ხმაურის შესახებ, ასევე საინტერესოა რა ოდენობით ჯარიმა დაეკისრება კანონდამრღვევს? Maka დღისაათებში დამღვევი ფიზიკ პურიპირი დაჯარიმდება 150 ლარით, დაწესებულება 500 ლარით. Ღამის საათებში კი კანონის დარღვევის შემთხვევაში თქვენ თანხის ორმაგი ოდენობა დაგეკისრებათ. Როდესაც ვიღაც ხმაურით იღებს სიამოვნებას და ხშირად ეს ხდება ღამის საათებში, შეიძლება რომ ვიღაცას ეს უკიდურესად აწუხებს. Სამწუხაროდ საზოგადოების წევრთა ნაწილი ანგარიშს არ უწევს ხოლმე სხვათა ინტერესებს და მათი ცხოვრების წესს. Ზოგადად საზოგადოების კულტურა თავად დაარეგულიროს ხმაურის პრობლემა დაბალია. Მაგალითად, ადამიანები, რომლებიც დილით ადრე იწყებენ სამუშაო დღეს, ისევე როგორც ბავშვები და ახალგაზრდების სწავლას, ხშირად ვერ ასწრებენ გამოძინებას, იმიტომ რომ მეზობელი გვიან ღამემდე ხმაურობდა. Ამასთანავე, უკანასკნელ წლებში მომრავლდა კაფე-ბარები, რესტორნები, გასართობი ცენტრები და მსგავსი დაწესებულებები. Მოსახლეობა გამუდმებით უჩივის აღნიშნული დაწესებულებიდან მომდინარე აუტანელ ხმაურს. Ამიტომ შეწუხებულმა ადამიანებმა არაერთხელ მიმართეს ხელისუფლებას ამ საკითხის დასარეგულირებლად. Თუმცა მათ მცდელობას დღემდე შედეგი არ მოჰყოლია. Აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ხმაური უარყოფითად მოქმედებს ადამიანების შრომის უნარიანობაზე და მათ ჯანმრთელობაზე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ხმაური სხვადასხვა დაავადების წყაროს წარმოადგენს. ის იწვევს სმენის დაქვეითებას, გულსის ძარღვთა დაავადებებს, სტრესს და ასევე უძილობას. Დღეს როგორც იქნა მოხდა ამ საკითხით დაინტერესება, კერძო თბილისის საკრებულოს ავტორობით მომზადდა ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რომელიც ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის ინიციატივით შევიდა პარლამენტში. Ამ ინიციატივის მიხედვით დაწესდება ხმაურის სიხშირის დასაშვების ზღვარი, ისევე როგორც დროის მონაკვეთი და განისაზღვრება ჯარიმა ამ ზღვრის დარღვევისათვის. მარიამ, რამდენად შეუწყობს ხელსრულებების ეს კანონპროექტი სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას? Ეხ ჩვენში დამკვიდრებულია ცუდი ტრადიცია და რის მიხედვითაც ხმაურის გამო შენიშვნის მიცემა ზოგს მიუღებლად მიაჩნია და მოთმინებას ამჯობინებს. Თუმცა საბოლოოდ ამგვარი თმენა შეიძლება ხშირად უფრო მძიმე უსიამოვნების და კონფლიქტის მიზეზი გახდეს. Ურთიერთპატივისცემის კანონით დავალდებულება პირდაპირ უკავშირდება სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას საქართველოში. Იგი ხელშეუწყობს მშვიდობიან თანაცხოვრებას ადამიანებს შორის და სოლიდარობის გრძნობის ამაღლებას. Ამ კანონის მიზანია საზოგადოების ცხოვრების წესად აქციოს სხვისი ინტერესების პატივისცემა და გათვალისწინება. საზოგადოებრივ ნორმად დამკვიდრდება ყოფითი კულტურის ისეთივე მაღალი სტანდარტი, როგორც ეს მიღებულია ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში. Ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მარიამ სეთურიძე საუბრობდა. Საქართველოს სოციალური პოლიტიკის თანახმად კი არსებულ მინიმუმით ყველა ადამიანი უნდა იყოს უზრუნველყოფილი, თუმცა არსებობდა პრეტენზიები, რომ მომწევთა შეფასების სისტემა არ იყო სამართლიანი. ხვალიდან კი ამოქმედება უკვე შეფასების სისტემის ახალი მოდელი, რომლის მიხედვითაც უკიდურეს სიღარიბეში მყოფმა ბავშვების ნახევარმა შესაძლოა გაჭირვებას თავი დააღწიონ. Თემაზე 20-30-ის წევრი რამილე ალიევა მუშაობდა. Რამილე, რა შეცვლის უმწევთა რეგისტრაციაში შეფასების ახალი სისტემა? მოგესალმებით. Საბაზრო ურთიერთობების პირობებში ადამიანი არ არის დაცული სიღატაკისაგან შემოსავლების გარეშე. Დარჩენილ ოჯახებს, სხვადასხვა სახის მიგრანტებს ავანყოფებს სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს. დღევანდელი ცივილიზებული სამყარო დიდი ხანია შეთანხმდა უკვე, რომ საარსებო მინიმუმით ყველა ადამიანი უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ევროპის ქვეყნებში არსებული შემწეობის ოდენობა ადამიანის ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობას აძლევს. საქართველოში უმწევთათვის გამოყოფილი ფინანსური დახმარება ჩვენ საბიუჯეტო შესაძლებლობებს შეესაბამება.
დაბამება და ეს თანხა ჩვენი თანამოქალაქეების მხოლოდ ელემენტარულ მოთხოვნილებებს თუ ყოფნის. Თუმცა დღემდე უმწეოთა შეფასების სისტემა ვერც ამ სასხრების სამართლიან გადანაწილებას უზრუნველყოფდა. Პრობლემის ორი მიზეზი ჰქონდა. Პირველი, შემწეობის დანიშნვის დროს სოციალური აგენტი აფასებდა პოტენციური ბენეფიციარების ქონებრივ მდგომარეობას და ხშირად მათ შემწეობის დანიშნვაზე უარსეუბნებოდნენ. Ზოგიერთი საყოფაცხოვრებო ნიფტის, ტელევიზორის ან სარეცხი მანქანის ფლობის გამო. Და მეორე, სოციალურ აგენტს სუბიექტური შეფასებით შეეძლო გაეუქმებინა შემწეობა. Შეფასების სისტემა, რომელიც ხვალედან ამოქმედდება, ერთი მხრივ მაქსიმალურად შეამცირებს სწორედ ამ სუბიექტურ გადაწყვეტილებებს და მეორე მხრივ სოციალური აგენტი სიღარიბის ხარისხის შეფასებას არა საყოფაცხოვრებო ნიფტების რაოდენობით, არამედ იმ ქონებით, რასაც პოტენციური ბენეფიციარისთვის შემოსავალი მოაქვს. Рамиля Ჯანდაცვის სამინისტრო აცხადებს, რომ სოციალური დახმარების პროგრამაში პრიორიტეტად ბავშვების დახმარება მიჩნეული, რას მიიღებენ ბავშვები ხვალინდელი ცვლილებებით. Რა თქმა უნდა, სოციალური დაცვის იდეის ფოკუსში ნამდვილად ბავშვები უნდა იყვნენ, რადგან მათი მომავალი არ უნდა დაზარალდეს მათი ოჯახების მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო. UNICEF-ის რეკომენდაციით შეფასების ახალი მეთოდის ამოქმედების შემდეგ სისტემაში რეგისტრირებულ ბავშვთა ნახევარმა შეიძლება უკიდურეს გაჭირვებას თავი დააღწიოს. Სოციალურად დაუცველ ოჯახებიდან ბენეფიტების რაოდენობა ოჯახში მყოფი 16 წლამდე ბავშვების რაოდენობის შესაბამისად გაიზრდება. Ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში რამილა ალიევა საუბრობდა. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით კი თებერვალში ეკონომიკურმა ზრდამ 4.9% შეადგინა იანვრის თითქმის ნულოვანი მატების შემდეგ. Თან ეკონომიკური ზრდის პროგრამის შემცირების ფონზე თებერვლის მაჩვენებელი იმედის მომცემია. Რამ გამოიწვია თებერვალში მაღალი ეკონომიკური ზრდა? Არის თუ არა ეს გამონაკლისი შემთხვევა და შესაძლებელია თუ არა მომავალ თვეებშიც ანალოგიური ტემპი შენარჩუნდეს? Ამ თემებზე 20-30 წევრი გადაცემის კონსულტანტი ეკონომიკურ საკითხებში ნოდარ ჭიჭინაძე ის უბრებს. ნოდარ, რამ განაპირობა თებერვალში ეკონომიკური ზრდის ტემპის მაჩვენებლის მატები? მოგესალმებით. დამატებითი ღირებულების გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მნიშვნელოვანი ზრდა, სწორედ ეს არის ის მთავარი ფაქტორი, რასაც ეკონომიკური ზრდის ტემპის დაჩქარება მოჰყვა. თებერვალში 4-5%-იანი ზრდა სრულიად რეალური იყო, ვინაიდან დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვა 18.5%-ით იყო გაზრდილი, მაშინ როდესაც იანვარში ეს და 2%-ს ჩამოუვარდებოდა. დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის და შეიძლება დაუკავშიროთ რეალიზებული საქონლის და მომსახურების ღირებულების და ასევე იმპორტირებული პროდუქციის ღირებულების მატებას ადგილობრივ ვალუტაში, რაც ლარის კურსის ცვლილებით შეიძლება ავხსნათ. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ის ბაზა, რომლებსაც ამა თუ იმ თვის მონაცემს ვადარებთ. მაგალითად, შარშან იანვარში ეკონომიკური ზრდა იყო 8.2%, ხოლო თებერვალში 5.6%. შესაბამისად, მიმდინარე წლის იანვარში მაღალი ზრდის დაფიქსირება გაცილებით რთული იყო, ვიდრე თებერვლის თვეში. ნოდარ, მომავალ თვეებში, ვთქვათ, რამდენად რეალური არსებული ზრდის ტემპი შენარჩუნება? Მომდენო თვეებში ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გასაკეთებლად ჯერჯერობით საკმარისი მონაცემები არ არსებობს, თუმცა მნიშვნელოვანია საბიუჯეტო შემოსავლების სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც ამ ეტაპისთვის საგადასახადო შემოსავლების მობილიზების პრობლემა არ არსებობს. Ამ კუთხით თუ შევაფასებთ, სავსებით რეალურია მარტის თვეში ეკონომიკური ზრდა თებერვლის მაჩვენებელთან ახლოს იყოს, ანუ ზრდა შენარჩუნდეს. Ფინანსთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით 2015 წლის პირველ კვარტალში ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილის გეგმა გადაჭარბებით შესრულდა, შესაბამისად მოგეხსენებათ, საგადასახადო შემოსავლების მთავარი წყარო არის სწორედ ეკონომიკა და თუ ამ გადასახადების აკრეფაში შეფერხებები არ შეინიშნება, შეგვიძლია ვივარაუდოთ და არსებობს ყველანაირი საფუძველი იმისთვის, რომ დავასკვნათ ეკონომიკურ ზრდას ამ ეტაპისთვის საფრთხე არ ემუქრება. Ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჭიჭინაძე საუბრობდა. Და დღეს კიდევ ერთი თემა, რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შესაძლო ევროკავშირის ერთიანი პოზიციების რღვევის მიზეზი გახდა. Საბერძნეთის პრემიერ-მინისტრი ღია დაცხადებს, რომ მეწინააღმდეგება რუსეთისთვის დაწესებულ შეზღუდვებს და დიალოგის გზას ანიჭებს უპირატესობას. უკრაინის კონფლიქტში ევროკავშირის მიერ რუსეთის პირდაპირ დადანაშაულების მიუხედავად, მოსკოვი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე გავლენის გაძლიერებას ცდილობს, რისთვისაც ფინანსებს არეშურებს. თემაზე ქედი ჩოხელი საუბრებს, რამდენად რეალურია იმის შესაძლებლობა, რომ მომავალში ევროპელ ლიდერებს შორის კონსენსუსის მიღწევა გართულდება. მოგესალმებით.
რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულმა სანქციებმა ეკონომიკურად დააზარალა როგორც რუსეთი, ისე ევროპული სახელმწიფოები, რომლებსაც მოსკოვთან აქტიური ეკონომიკური ურთიერთობები ჰქონდათ. Სანქციებმა ამ დროისთვის ევროკავშირს 21 მილიარდი ევროს ოდენობის ზარალი მიაყენა. Მართალია ევროპული სახელმწიფოები გმობენ რუსეთის აგრესიას უკრაინაში, მაგრამ ყოველას არსურს სანქციებს საკუთარი ინტერესები შესწიროს. Სანქციების აქტიური მომხრეები არიან დიდი ბრიტანეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები, ასევე პოლონეთი. Რუსეთთან მჭიდრო ეკონომიკური ურთიერთობების მქონე ესპანეთი, იტალია, გერმანია და საფრანგეთი შედარებით ზომიერ მიდგომას ემხრობიან. Ისეთი ქვეყნები კი, როგორიცაა საბერძნეთი, კვიპროსი და უნგრეთი, რუსეთში ფინანსურ დონორსა და შესაძლოა პოტენციურ პოლიტიკურ მოკავშირესაც ხედავენ. Საბერძნეთის ახალი მთავრობის ხელმძღვანელმა ალექსის ციპრასმა რუსეთში 8 აპრილს დაგეგმილ ვიზიტამდე ღიად განაცხადა, რომ ანტირუსულ სანქციებს ეწინააღმდეგება. Საბერძნეთის პრემიერის მიდგომა გასაკვირი არ არის. Მძიმე ეკონომიკური ვითარების ფონზე ათენისთვის რუსეთი შესაძლოა კარგი ინვესტორი გახდეს. Ამასთან საბერძნეთი რუსეთის მხარდამჭერი განცხადებებით ცდილობს საერთაშორისო კრედიტორების წინაშე პოზიციები გაიმყაროს. Რაც შეეხება უნგრეთს, სააგენტო როიტერის ცნობით, რუსეთი უნგრეთს 10 მილიარდი ევროს ოდენობის კრედიტს დაპირდა. Რუსეთი ურთიერთობებს ააქტიურებს კვიპროსთანაც, რომელსაც ვალის რესტრუქტურიზაციაზე დათანხმდა. Ამჟამად მსოფლიო დასავლეთსა და რუსეთს შორის სანქციების ომს ადევნებს თვალს. Ვის უფრო მეტი გამძლეობა აღმოაჩნდება და ვინ რას დათმობს ამ ომში, ამას დრო გვიჩვენებს. Თუმცა, როგორც ჩანს, ეკონომიკური სირთულეებისა და ცალკეული ქვეყნების განსხვავებული პოზიციების მიუხედავად, ვლადიმერ პუტინი უკან დახევას არ აპირებს და მეტიც, მზად არის ევროპული ქვეყნები მოისყიდოს. Თავის მხრივ, აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად, ევროკავშირიც მზად არის საერთაშორისო წესრიგის დასაცავად დანაკარგებს შეეგუოს. Ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქეთი ჩოხელი საუბრობდა. Ირანსა და დასავლეთის სახელმწიფოებს შორის მიმდინარე მოლაპარაკებები შესაძლოა გარდამტეხი აღმოჩნდეს რეგიონში არსებული ვითარებისთვის. Თუ მოლაპარაკება წარმატებით დასრულდა, ირანის მეტი ჩართულობა ეკონომიკურ და სავაჭრო პროცესებში გავლენას საქართველოზეც იქონიებს. Ამ საკითხებზე გვესაუბრება აღმოსავლეთ მცოდნე 2030-ის წევრი გიორგი ლობჟანიძე. გიორგი, რა ეტაპზე ამჟამად მოლაპარაკებები და როგორია მოლოდინი? საღამომშვიდობისა. ლოზანაში გუშინვე ელოდნენ, რომ მოლაპარაკების კონკრეტული შედეგები გამოქვეყნდებოდა, თუმცა სხდომა დღესაც გაგრძელდა. მოლაპარაკებებში ჩართული ერთ-ერთი დასავლეთი დიპლომატის განცხადებით ჯერჯერობით ნაადრევია იმის თქმა, რომ ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით მიღწეულია საბოლოო შეთანხმება. საინტერესოა, რომ შეთანხმების მიღწევის ალბათობის ზრდასთან ერთად მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასები ნელ-ნელა ეცემა. აშკარაა, რომ სანქციების მოხსნა სოფლიოში ირანული საწვავის ექსპორტს გაზრდის, ხოლო ნავთობის კიდე უფრო გააიაფებს. არსებობს მოლოდინი, რომ მემორანდუმი, რომლის გამოქვეყნებასაც მოლაპარაკების მხარეები სამშაბათს, ანუ დღეს აპირებენ, მხოლოდ ზოგადი ხასიათისა იქნება, რადგან მხარეთა შორის არსებული რიგი უთანხმოებები ჯერაც არ აღმოფხვრილა. Associated Press-ის ინფორმაციით, და ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არც ერთ სხვა სააგენტოს არ დაუდასტურებია. პირიქით, ირანული სააგენტოს ირნას ცნობით, ირანულმა მხარემ უარყო დასავლური სააგენტოების მიერ გავრცელებული ინფორმაცია მოლაპარაკების შესაძლო გაგრძელების თაობაზე და აღნიშნა, რომ ასეთი საკითხი არც კი წამოჭრილა. მანამდე ფრანგული არხი ფრანს 24 ავრცელებდა ინფორმაციას მოლაპარაკების ორსაათიანი ან სულაც რამდენიმე დღიანი გაჭიანურების შესახებ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, მოლაპარაკებებში შეთანხმების მიღწევის შემდგომ უნდა გაუქმდეს გაეროს უშიშროების საბჭოს მიერ ირანისათვის დაწესებული ეკონომიკური სანქციები და ამის შემდეგ ხელი აღარავისგან შეეშალოს ირანსა და მისი უცხოელი ბიზნეს პარტნიორების კანონიერ უფლებას აწარმოონ ყველა ტიპის ეკონომიკური საქმიანობა. მაგა გიორგი, და მაინც ირანსა და დასავლეთ შორის მიმდინარე მოლაპარაკების წარმატებით დასრულების შემთხვევაში რა შეიძლება საქართველოსთვის? ირანისა და დასავლეთის მოლაპარაკების წარმატებით დასრულების და ირანისათვის ეკონომიკური სანქციების მოხსნის შემთხვევაში რეგიონში კიდევ ერთ ძლიერ სახელმწიფოსთან გააქტიურებული სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების პერსპექტივა ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. ირანთან ინტენსიური ურთიერთობა საქართველოსთვის ერთმნიშვნელოვნად დადებითი შედეგის მომტანი უნდა იყოს. მაკა, ძალიან დიდი მადლობა გიორგი. დღეს მთავარი თემით კი უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ.
Президенти парламентის წინაშე ყოველწლიური მოხსენებით წარსდგა გიორგი მარგოლაშვილმა განსაკუთრებული ყურადღება ეკონომიკურ საკითხებს დაუთმო. Პოზიტიურ შეფასებებთან ერთად კი კრიტიკაც გაისმა. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი ყოველწლიური მოხსენებით პარლამენტის წინაშე წარსდგა. პრეზიდენტმა გამოსვლის პირველი ნაწილი ეკონომიკური ვითარების ანალიზს დაუთმო. შეუძლებელია ეკონომიკის განვითარება, როდესაც ერთის მხრივ ყავს ეკონომიკის მინისტრი, მეტიც ვიცე-პრემიერი, რომლის გადაწყვეტილებებს აფერხებს სხვადასხვა ეკონომიკური პროფილის საბჭო და შესაბამისი თემატიკის სააგენტოები. ქვეყნის საგარეო პრიორიტეტებზე საუბრისას აღნიშნა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნატო საქართველოს ურთიერთობები და უელსის სამიტია. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებული ღონისძიებების დროულად ეფექტიანად განხორციელება არა მხოლოდ ერთი სამინისტროს, არამედ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის პასუხისგებლობაა. ქვეყნის ინსტიტუტების პატივისცემასა და რეფორმირებაზე საუბრისას პრეზიდენტმა ყურადღება ძალოვანი უწყებების რეფორმირებაზე გაამახვილა. უნდა განისაზღვროს პროკურატურის ინსტიტუციური სტატუსი, მისი ადგილი სახელისუფლებო სტრუქტურებში და ამის შემდეგ უზრუნველყოფილ იქნას დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულობის პირობები. საქართველოს პრეზიდენტის შეფასებით ეროვნული უშიშროების საბჭოს ფუნქციონირებას ხელოვნური წინააღმდეგობები ექმნება. ხაზგაცმით მინდა აღნიშნო, ყველა პოლიტიკური ძალა აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში. მინდა ასევე ხაზგასმით აღნიშნო საგარეო საქმეთა სამინისტროს როლიც. გიორგი მარგოლაშვილი საპარლამენტო ტრიბუნიდან საკუთარი ანგარიშით ნახევარი საათის განმავლობაში საუბრობდა. იყო გამორჩეული გიორგი მარგოლაშვილის გამოსვლა და რამდენად სწორად პასუხობდა მისი მოხსენება ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებს. ამ თემაზე დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ 20-30 წევრები: ლევან კალანდაძე, ვახტანგ ბურკიაშვილი და მიხეილ დუნტუა. ბატონებო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. პირველი შეკითხვა ბატონო ლევან, თქვენთან მოგს. ძველი კონსტიტუციით პრეზიდენტი ბატონო ლევან პასუხისმგებელი იყო მთავრობის მუშაობაზე. საინტერესო, ახალი კონსტიტუციის მიხედვით თქვათ, პრეზიდენტი რამდენად არის ამ შემთხვევაში უკვე პასუხისმგებელი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, ხომ? რასაც მისი მოხსენებაც ეხებოდა. ახალი საკონსტიტუციო მოდელი ითვალისწინებს, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი. შესაბამისად, პრეზიდენტის კომპეტენციას არ წარმოადგენს აღმასრულებელი ხელისუფლების ანგარიშის წარდგენა, ან გარკვეული ეკონომიკური ახალი ხედვების წარდგენა და ამ კუთხით საქართველოს პარლამენტის წინაშე საკუთარი მოხსენების გაკეთება. პრეზიდენტის აქვს გარკვეული მაბალანსებელი, გარკვეული მედიატორის ფუნქცია განსაკუთრებით კრიზისულ სიტუაციებში და პრეზიდენტის გამოსვლა ამ თვალსაზრისით ანგარიშის წარდგენის მთავარი პოლიტიკური თუ ეკონომიკური აქცენტების გაკეთების კუთხით არ უნდა განვიხილოთ, ეს მოლოდინი არ უნდა ქონდეს. პრეზიდენტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, ის აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ მესიჯებს, აქვს შეფასებითი ნაწილი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებისა და ამ თვალსაზრისით ის საზოგადოებისთვის და ასე ვთქვათ ხელისუფლების სხვა შტოებისთვის აყურადღებო და გასათვალისწინებელი უნდა იყოს. ბატონო, მიშა, საინტერესოა თქვათ რა თქვენი შეფასებით ბუნებრივია, რა ინფორმაციას და მონაცემებს ეყრდნობა პრეზიდენტი, როდესაც ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას აფასებს? დიდი მადლობა. ყველა მონაცემი, რომელიც პრეზიდენტმა ახსენა, ის იყო გაცხადებული უკვე რამდენჯერმე სხვადასხვა სამინისტროების მხრიდან. ამის თაობაზე უფრო ვრცლად, დეტალურად პრემიერ-მინისტრს ისაუბრა. რეალურად ინფორმაციული თვალსაზრისით თუ ეს გვაინტერესებს, სიახლე მასში არ იყო. ჩემს ყველა საინტერესო იქნებოდა პრეზიდენტის შეფასებითი მხარე და სარეკომენდაციო მხარე. მარტო პრობლემის დაფიქსირება, ვთქვათ, მონაცემების დაფიქსირება, ინფორმაციის დაფიქსირება, მისი თვალთახედვის დაფიქსირება, როგორ უყურებს ამა თუ იმ საკითხს, არაა ჩემს არის საკმარისი იმისათვის, რომ ნაყოფიერად შევაფასოთ ასეთი მაღალი თანამდებობის პირის გამოსვლა. რეკომენდაცია თუ ესა თუ ის საკითხი როგორ უნდა გადაწყდეს, ამ მონაცემის საფუძველზე როგორ შეიძლება წინ წავიდეთ მისი თვალთახედვა ამასთან დაკავშირებით, იქნებოდა უფრო საინტერესო, უფრო საქმიანი და პრაგმატული შეფასებისათვის. იმიტომ რომ ეს ინფორმაციები, რაც ჩვენ მოვისმინეთ, ჩვენ ვიცოდით ისედაც, ხო?
საკითხებში, მათ შორის ეკონომიკური ხედვის თვალსაზრისით, პრეზიდენტის და აღმასრულებელი ხელისუფლების ხედვები პრაქტიკულად არ განსხვავდება ერთმანეთისგან. პრეზიდენტმა პრაქტიკულად გაიმეორა ის პრიორიტეტები და ის ძირითადი კურსის შესახებ, რაც დღეს დაანონსებული აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას. და ამ თვალსაზრისით, ბუნებრივია, თუ მათ ხედვებში გარკვეული თანხვედრა არსებობს, ბუნებრივია, მოლოდინი იმისა, რომ პრეზიდენტი გამოვიდოდა რამე განსაკუთრებულს, განსხვავებულს იტყო და ალბათ არ უნდა ქონდეს, ხო? არა, მე მქონდა მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ მან თავრობა მიიწვია სნომაზე ის გარკვეულ გამორჩეული მოსაზრებების გამოსათქმელად მევიდა. ალბათ რაღაც ახლის თქმის, თუ პრეზიდენტი ნებისმიერ პირიქით გამოდის პარლამენტის წინაშე და საუბრობს მხოლოდ იმას, რაც ადრე იყო გაცხადებული, ნაკლებად არის აქტუალური მასში ასე გამოსულ თემატური თვალსაზრისით ვამბობს. ბატონო, უკმაყოფილო ხარ პრეზიდენტის მოხსენებით? ნაწილობრივ უკმაყოფილო, იმიტომ რომ რეალურად მე ვისურვებდი აქცენტების გაკეთებას პრეზიდენტის მხრიდან სარეკომენდაციო ნაწილზე. ჩვენ ალბათ გვექნება რომ დეტალურად მოვიხილოთ ერთ მაგალითად, როცა საუბრობს გარკვეული ეკონომიკური პრობლემის დაძლევის საკითხზე და ასაბუთებს, რომ ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს. მისი თვალთახედვა როგორ უნდა გადაწყდეს ეს საკითხი არის ჩემი ძალიან საინტერესო. კითხვა როგორ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ნაკლებობა და გარკვეული დეფიციტი ამ თვალსაზრისით იგრძნობოდა. თუმცა ეს არ ახალია ქართული პოლიტიკისთვის, ზოგადად ქართულ პოლიტიკას ახასიათებს. როგორ, რაც შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, ეს უნდა ამ შეკითხვით უნდა მიმართოთ პრეზიდენტს ამ შემთხვევაში, თუ ეკონომიკურ გუნდს? ეკონომიკური გუნდი გეგმავს და ახორციელებს კონკრეტულ ეკონომიკურ პოლიტიკას, პასუხისგებელია ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელებაზე ყველა იმ შედეგზე, დადებითი იქნება თუ უარყოფითი. მიშამ სასწაულს სწორად აღნიშნა, პრეზიდენტის მხრიდან იყო გარკვეული მოლოდინი საზოგადოებაში, რომ თუ არსებობდა გარკვეული პრობლემური кейსები სხვადასხვა ეკონომიკური ჭრილში, ამ კონკრეტული პრობლემების იდენტიფიკაციას სასურველი იყო მოჰყოლოდა კონკრეტული რეცეპტები, კონკრეტული რეკომენდაციები. მას შეეძლო პირდაპირ ეთქვა ხელისუფლებისთვის, რომ აი ამ მიმართულებით, თუ მას არ მოსწონს, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ასე კი არა, ასე უნდა გაკეთდეს. თუმცა მე გავაგრძელებ მისია საზრს და ამ თემას, ძირითად კონცეპტუალურ ნაწილში პრეზიდენტის აქცენტები პრაქტიკულად იყო გამეორება აღმასრულებელი ხელისუფლების აქცენტებზე. ეს უნდა აღინიშნოს, ბატონო ლევანდრომ, პრეზიდენტის დღევანდელ გამოსვლაში კრიტიკა საკმარისია. აბსოლუტურად გეთანხმები. კი ბატონო, ვახო, ზოგადად საინტერესოა თქვა, რა მოთხოვნას უნდა ასახობდეს პრეზიდენტის პარლამენტში ყოველწლიური გამოსვლა, რამდენად შეიძლება თქვა ეს გამოსვლა განვიხილოთ როგორც მთავრობის მომავალი საქმიანობის ამსახველი გეგმა? კი ბატონო, პირველ რიგში საყრდენ წერტილად გამოვიყენებდით ჩვენს კონსტიტუციას, სადაც მითითებულია ზუსტად, რომ პრეზიდენტი წელიწადში ერთხელ პარლამენტს წარუდგენს მოხსენებას ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. ესე იგი, ძირითადად ეს არის ქვეყნის მდგომარეობის ანალიტიკურად ახსნილი კუთხე, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას. რას ხედავს პრეზიდენტი, რა ხდება დღეს ჩვენს სახელმწიფოში და რა არის რეალური მოცემულობა. ამას, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, აუცილებლად ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ეს უნდა იყოს კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობილი ის ნებისმიერი ინფორმაცია, რომელსაც ის მოასწვის და ჩათვლის საწიროთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი. თუნდაც ჩვენ მოვისმინეთ დღეს კრიტიკა ეკონომიკური გუნდის, ასე ვთქვათ, როდესაც მინისტრი რაღაც წყვეტს, შემდეგ რაღაც საბჭო აპრკოლებს, ანუ ეს ზოგადი განცხადებები თუნდაც. ახლა უკაცრავთ, მაგრამ თვითონ ჩვენც კი ამ ფორმატში, ამ გადაცემის ფორმატში და სხვა ფორმატებშიც მიუთითებთ ხელისუფლებას, მათ შორის გადაწყვეტილების მიღებაში, ასე ვთქვათ, არადროულ გადაწყვეტილებებზე, მიუთითებთ გარკვეულ შეცდომებზე, რაც გარკვეული კოორდინაციის ნაკლებობის თვალსაზრისით შეიძლება ჩვენს კონდეს იგივე ფორმატი ამასთან დაკავშირებით. მე მგონი კარგია, რომ გარკვეული პრობლემების იდენტიფიკაციას ახდენს პრეზიდენტი, მაგრამ კონკრეტული მეტი კონკრეტიკა აბსოლუტურად გეთანხმება. მეტი კონკრეტიკა და ძირითადად როგორი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გამოსვლა უნდა იყოს მაღალი ხარისხით გამოირჩეოდეს, ეს უნდა იყოს კომპეტენტური და საზოგადოებისთვის ადვილად აღმადი, თუ როგორ აფასებს ის. კი ბატონო, და რამდენად უნდა განვიხილოთ ამ შემთხვევაში ამ შეკითხვა, ასეთი იყო პრეზიდენტის გამოსვლა, ვთქვათ, მთავრობის მომავალი საქმიანობის ამსახველ გეგმა? აი ზუსტად ამ ნაწილში, იმიტომ მოვიშველიე კონსტიტუცია, სადაც ეს არ არის მთავრობის, ასე ვთქვათ, შეფასება
გეგმისთან, გეგმის განხორციელებასთან მიმართებაში, ესაც სამომავლო გეგმა, სამოქმედო, ეს არის ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანესი საკითხების ანალიზი. Კი ბატონო ლევან, შემდეგი შეკითხვა ისევ შენთან არის. თქვენ მაინტერესებს, სანამ ეკონომიკურ საკითხებზე გავაგრძელებთ საუბარს, მანამდე მინდა ერთი პოლიტიკურ თემაზე შევეხოთ ერთ-ერთ პოლიტიკურს. თქვენ შეიძლება გულისხმობდეს პრეზიდენტი, როდესაც მან განაცხადა, რომ დაუშვებელია ვიწრო პარტიული ინსტიტუტები დაემუქროს ქვეყნის პოლიტიკურ კურსს. საინტერესოა. Президентის გამოსვლა პარლამენტში დღეს იყო პრეზიდენტის გამოსვლა. ეს არ იყო ოპოზიციური პარტიის ლიდერის, ან ოპოზიციური ფრთის წარმომადგენლის გამოსვლა. საზოგადოებაში იყო გარკვეული მოლოდინები, მათ შორის საპარლამენტო ოპოზიცია, მაგალითად ნაციონალური მოძრაობას ჰქონდა ეს განცდა და შემდგომ შეფასებებში, პრეზიდენტის გამოსვლის შეფასებებში დაფიქსირდა, რომ თითქოს პრეზიდენტმა თქვა ნახევარი სიმართლე და ეს აირჩია პრიორიტეტად. ანუ მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ პრეზიდენტი უნდა გამოსულიყო როგორც ოპოზიციონერი პრეზიდენტი, როცა რაც თავისთავად არასწორია. ის რომ ნაციონალური მოძრაობის შეფასება იყო, რომ ეს იყო ნახევარი სიმართლე, პრინციპში არ არის მართალი. პრეზიდენტმა თქვა ის, რაც თქვა. Да ეს ეფუძნებოდა კონკრეტულ ოფიციალურ ინფორმაციას და პრეზიდენტის მხრიდან ამ ინფორმაციის ინტერპრეტაცია ან შეცვლა გამოიწვევდა სწორედ ინფორმაციის არასანდოობას და არაკვალიფიციური იქნებოდა ამ თვალსაზრისით. მე მაინც მგონია, რომ სწორედ ეს არის, როცა პრეზიდენტი მიუხედავად საკუთარი პოლიტიკური თუ სხვა შეხედულებებისა, სწორედ პოლიტიკაზე მაღლა უნდა იდგეს, ის მან უნდა თქვას ის, რაც არის სწორი და პრეზიდენტის აღმასრულებელი ხელისუფლების საკანონმდებლო ხელისუფლების ყველა შტო კონკრეტულ მიზანზე ორიენტირებული უნდა იყოს და ეს მიზანი არის არსებული ეკონომიკური პრობლემების დაძლევა, სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შემუშავება და განხორციელება. ამ შემთხვევაში პოლიტიკა გვერდზე უნდა იყოს გადადებული. კი ბატონო, მიშა, პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში ძალიან საინტერესო ერთგვარი გზავნილი გააკეთა, თუმცა კონკრეტიკის განყოლ შემთხვევაში თავი შეიკავა. მან აღნიშნა, რომ ეკონომიკის მინისტრის ინიციატივებს აფერხებენ სხვადასხვა სააგენტოები და არ დაასახელა ისინი. საინტერესოა ვთქვათ, რამდენად გასაგები იყო თქვენთვის რას გულისხმობდა პრეზიდენტი? ჩემთვის ნამდვილად არ იყო გასაგები, რას გულისხმობდა პრეზიდენტი, იმიტომ რომ ნებისმიერ შეფასებას ფასი ეკარგება, თუ მასში ფაქტები არაა მოხმობილი. კონკრეტულ მაგალითზე არ არის საუბარი და ამჟამად გვახდება განზოგადება, რომ არც მე, არც წარმოებული პარლამენტის უმრავლესობას და არც ტელემაყურებელს, რომ უსმენდა ხო, უყურებდა ამ პროცესს, შეუძლებელია რაიმე დასმა გამოიტანა მისი შეფასებით. ახლა თუ საკითხი ასე დგას, რომ ერთპიროვნულად უნდა მიიღოს ან ეკონომიკის სამინისტრო მხოლოდ მან უნდა მიიღოს ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების, რომ კოორდინაციაში არ იყოს სხვა უწყებებთან, თუ ეს იყო მხედველობაში, ეს კონცეფტუალურად მცდარად მიმაჩნია. ასე არ შეიძლება, რომ საკითხი, საკითხის მნიშვნელოვანი საკითხი მრავალფაქტორიანია, გარდა ეკონომიკური საკითხის ისე სოციალური, ეკოლოგიური სხვა უამრავ საკითხებს გულისხმობს და კოორდინაცია არის ძალიან სწორი და ძალიან მნიშვნელოვანი ამ გადაწყვეტილებების მიღების და გატარების პროცესში. თუ კი ეკონომიკის სამინისტრო დაიწყებს რაღაც პროცესის წარმართვას და მხოლოდ ბოლოში მოხდება პრობლემების იდენტიფიცირება სხვა უწყებების მხრიდან, ეს იქნება სწორედ პრობლემა. და ქვინდა ხაზი გაუსვა, ეს საქართველოში ასეთი პრაქტიკები იყო, მაგალითად, როდესაც ერთპიროვნულად იღებდნენ სამინისტროები გადაწყვეტილებას არაპროფილურ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად, რაბათის იღეს აშენებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო შევალებოდა ვთქვათ ავტობანის რაბათის ციხის მშენებლობაში არსებული დარღვევების გამოვლენა და დაკავება. ეს როდესაც კოორდინაცია არ ხდება პროფილური თვალსაზრისით და სააგენტოებს შორის, იმიტომაც არსებობს, რომ პროფილურად გააკონტროლოს სიტუაცია, მიცნენ რეკომენდაცია და ერთობრივად იქნება გუნდურ გადაწყვეტილება მიღებული, ხო? ეს ჩემის აზრით მცდარი თვალთახედვა პრეზიდენტის მხრიდან. მით უმეტეს, როცა არ ვიცით, რას გულისხმობთ. თუმცა შეიძლება ერთ დეტალზე გავამახვილოთ ყურადღება, იგივე კვირიკაშვილი ახან იყო ნახსენები, მაგალითად კვირიკაშვილის გაჟღერებული ინიციატივა, რომ სავიზო ლიბერალიზაციის შემდგომი პროცესი უნდა გააგრძელდეს არა კომისიებმა და აღმასრულებელმა ხელისუფლება, მაგრამ საპარლამენტო უმრავლესობამ პრაქტიკულად ჩააგდო. Да, ასე ვთქვათ, ის ინიციატივა, რაც აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ პოზიტიურ გადაწყვეტილებად, პროგრესზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებად იქნა მიღებული პარლამენტის მიერ და ბლოკირებული. თუმცა შეიძლება რომ პრეზიდენტის ეს გზავნილი დაფასდება იმ შემთხვევაში, რომ ეკონომისტები გაიგებდით და გაითვალისწინებდით.
კარგი, ვახოს დავუთმოთ დრო. ვახო, პრეზიდენტმა ასევე განაცხადა, რომ საჭიროა მეტი კომუნიკაცია ბიზნესთან იმ ინიციატივების გაჟღერებამდე, თუ თქვა, კანონის მიღებამდე, ამ შემთხვევაში, რომელიც უკავშირდება სწორედ ბიზნეს გარემოს, ინვესტიციებს, ტურიზმს და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის საქართველოსთვის, ხო? არის დღეს კომუნიკაციის პრობლემა ხელისუფლებასა და ბიზნეს შორის? თქვენ შეფასება როგორ? Პრობლემა ნამდვილად არის. Problema არ არის, ასე ვთქვათ, დიდი გეპი არ გვაქვს სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის, მაგრამ უფრო სისტემური ხასიათი თუ მიეცემა, თუ დაიგეგმება თითოეულ ჭრილში სამუშაო ჯგუფებად და აქ სამუშაო ჯგუფებში იქნება ჩართული იმ სექტორის წარმომადგენლები, ბიზნესის წარმომადგენლები და კონკრეტულად სექტორულადაც, ეს იქნება კარგი ინიციატივა, ეს იქნება უფრო სისტემური, უფრო მეტად იქნება აწვდომა ინფორმაციაზე, თუ რას აპირებს სახელმწიფო ამა თუ იმ დარგში. სახელმწიფოსაც ექნება საზოგადოებიდან და ბიზნესიდან ის ინფორმაცია, თუ როგორ შეიძლება აისახოს ეს ბიზნესზე და უფრო მეტი ანალიზის საშუალება მიეცემა ორივე მხარეს იმპლემენტაციის და ნებისმიერი ინიციატივის დროს. ამაში ცუც კი არა, პირიქით. Მე ვემხრობი ამის მომხრე ვარ, იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფო რაღაც ინიციატივებზე მსჯელოს, როდესაც ფიქრობთ როგორ შევცვალოთ გარემო, ყოველთვის უნდა მოვისმინოთ მეორე მხარის აზრს, როგორ იქნება ასახული მის ყოველდღიურ ცხოვრებაზე, როგორ იქნება მისი მომავალი, რა პერსპექტივა იქნება მას მომავალში და აქედან დავაბალანსოთ სახელმწიფოს ინტერესები და რა თქმა უნდა ბიზნესის ინტერესები. ძალიან დიდი მადლობა, დღეს მშვიდი დისკუსია გამოგვივიდა რამდენიმე თვიანი ხმაურის შემდეგ კი საკანონმდებლო ორგანოში საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენებით ნამდვილად წარსდგა. სწორედ ამ თემაზე ისაუბრეს გადაცემის სტუმრებმა 2030-ის წევრებმა ლევა კალანდაძემ, ვახტანგ ბურგიაშვილმა და მიხეილ დუნდუამ. მე მაკაც ინცაძე ვარ, ეს 2030-ია. ხვალამდე გემშვიდობებით, დროებით.